ყველამ იცოდეს, რომ საქართველოს საზღვარი აქ არ არის, სადაც არის რუსი ოკუპანტების მიერ დადგმული ბანერი. საქართველოს საზღვარი რეალურად არის აქედან 101 კილომეტრში. ორგანიზებულად ჩვენი რამდენიმე წარმომადგენელი გადავა და აი ბანერს ადგილზე გააჩენს. ყველა რო გადავიდეთ არა. არა, ყველა ვერ გადავალ. ჩვენი მიწაა. ყველა ვერ გადავალთ მეგობრებო, იმიტომ რომ არ შეიძლება უსაფრთხოების ზომები არის გამკაცრებული, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ძალიან ახლოს რუსულ ბაზებთან. ჩვენ არ გვეშინია კი ბატონო, მაგრამ ჩვენ ვალდებული ვართ პოლიციის მოთხოვნა დავემორჩილოთ. ოკუპირებული რაც არ არის, იქ მაინც გაგვიშვა. კაი, ოკუპირებულზე არავინ არ მიდის. ჩვენ ვართ ბუფერულ ზონაში. ამის იქეთ გადასვლა არ შეიძლება სამწუხაროდ. ის დარღვევა რო არის. სამწუხაროდ არ შეიძლება. კონსტიტუციის თავისუფალი გადაადგილების უფლება გვაქვს კონსტიტუციით. არ გვინდა გამწვავება რა, არ გვინდა ეს. საქართველოს კონსტიტუციით გვაქვს ჩვენ მიწაზე არა, არ გვინდა ესეთი უფლება. გადაადგილების უფლება გვაქვს, მაგრამ უსაფრთხოების გარანტიები არის ძალიან მაღალი და ჩვენ ვემორჩილებით ჩვენს პოლიციას, რომელიც ჩვენთან ერთად დგას ამ ჯაჭვში დღეს აქ. პოლიცია ცოტა იქით დადგეს, არ შეიძლება? არ შევაწუხოთ ოკუპანტი ხო როგორმე წავედით რა ყველა ერთად რა. არა, ვერც უკაცრავად არა. რა არის? მე არ გვინდა ეს რა რუსეთი რაღაცა მითხარი თითოეულ არ შეიძლება მეგობრებო, ჩვენ შეთანხმებულები ვართ იმაზე, რომ ეს არის უსაფრთხოების თითოეულ რომ აი ყველგან იქნება, ასე რომ არ ავყავთ. დამშვიდით, ერთი წამი. დამშვიდით მეგობრებო, დამშვიდით. რას ვაკეთებთ? ძალიან პროვოკაცია. რომ გადახვათ რას გააკეთებთ? დამშვიდით. არ შეიძლება. რომ გადახვალთ რას გააკეთებთ იმის გარდა რომ გავაღიზიანებთ? რატო უნდა ჩავაყენოთ ჩვენ? კი ბატონო, ხო ვიცოხი რომ კონსტიტუციური უფლება ირღვევა, იმიტომ რომ საკუთარ მიწაზე გვაქვს თავისუფლად გადაადგილების უფლება. რუსეთი არ გვებს ამას პირველ რიგში. რუსეთი არღვევს 600 მეტრით იქით, 600 მეტრით იქით არღვევს რუსეთი და ჩვენ იქით არ მივდივართ. ჩვენ გვინდა მივიდეთ იქამდე. ვერ მივალ იქამდე. რა მოხდება? რახან თქვენ ტყვით? არა ვერ მივალ. არა. უსაფრთხოების ზომები არის ჩვენი პოლიციელები უსაფრთხოება უნდა შეათავსოთ. მე ვაკეთებ განცხადებას, მე კი არ ვიცი. ვაკეთებ განცხადებას, რომ არ არის ეს სწორი. ხო, აი ზუსტად იმიტომ აქ აი ამ 600 მეტრზე ხვალ გადმოიწევენ კიდე აქეთ. აი ამ 600 მეტრზე ხვალ კიდე აქეთ, მერე ჩვენ კიდე იქით 600 მეტრით შეიძლება ვთქვა, ქალბატონო ელისო. მე ვბრძანდები ბატონი მიხეილ ცინაძე. ხო? აი 600 მეტრით ხო აქეთ არის ეხლა პოლიცია. ხო? იმ 600 მეტრით გადმოიწევს ბატონო მიხეილ, გვეუბნებიან, რომ ჩვენივე კიდე 600 მეტრი იქით გადავა და ნერვიულობ. კიდევ 600 მეტრით გადმოიწევს. აი ზუსტად იმიტომ იწევს ის რუსეთი აქ. ნუ ნერვიულობთ, ნუ ნერვიულობთ. არა. ბატონო მიხეილ, რა შეიძლება რუსეთი მაგისთვის არაფერი არ შეიძლება. დიახაც რომ ზუსტად იქ უნდა მივიდეთ. ნუ ნერვიულობთ ბატონო მიხეილ. როგორ ნუ ნერვიულობ? კაცო, ჩემი პოლიცია აქ დავიბადე მე, აქ პოლიცია დავიზარდე. გვეუბნება, რომ ჩვენ უსაფრთხოებისთვის ჯობია არ შევიდეთ. პოლიციელებს უსაფრთხოებას. პოლიცია გვეუბნება, რომ ჩვენივე უსაფრთხოებისთვის ჯობია ესე. რომ გავაკეთოთ ესე და გავაკეთოთ ესე რა. არც ერთი ჯობია რომ წესრიგი დავიცვათ. ვაკეთებ. მე გავაკეთე ჩემი მე გავაკეთე ჩემი განცხადება. ძალიან კარგი, ძალიან კარგი, ძალიან კარგი. საქართველო! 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 საქართველოს გაუმარ! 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 ოკუპაციას! არა! ოკუპაციას! არა! ოკუპაციას! არა! საქართველოს გაუმარ! წმინდა არ გარემო ესე მშვიდად გავაგზავნეთ. მაგას მიხედავ რა ვერ გავიგე.